დაკვირდები? მეგობრებო, ხომ დაკვირდით, ჩავიწერით ჯვარიდან ლაივს და აი ნახეთ, ახლა მე და თია ვართ აქ, ისე. და საინტერესო რა უნდა განახოთ, იცით? საინტერესო უნდა განახოთ ის, რასაც ახლა გაჩვენებთ მე კატში. ყურადღებით დააკვირდით, რას დაინახავთ. ტარამ! ეს არის ჩვენი მტრედი ჯვარზე, რომელიც პირდაპირ ნიშანს გვაძლევს ხოლმე და წინა ამოსვლაზე მე და თია რო ვიყავით აქ, თია მოყევი რა. მოგესალმებით მეგობრებო. ეს ჩვენი თეთრი მტრედი, ანუ ვიცი ხო, თეთრი მტრედი რასთანაც ასოცირდება? არის პირდაპირ მიმანიშნებელი ჩვენთვის, რომ ჩვენთან არს უფალი. ანუ სული წმინდის სიმბოლო. პირდაპირ მიმანიშნებას გვაძლევს ეს თეთრი მტრედი. სხვათა შორის ერთ-ერთ ამოსვლაზე რომ ამოვედით, აქ მუსლიმანები იყვნენ ამოსულები, არაბები, აზერბაიჯანელები და თურქები. პირდაპირ აქვე ქონდათ თავიანთი ის პატარა ხალიჩები გაშლილი და ლოცულობდნენ. აი იმ დღეს ეს მტრედი ყველგან ვეძებეთ და არსად არიყო. აი დღეს ისევ აქ არის. ანუ რისი ნიშანია, ხო? ანუ ნახეთ, პირდაპირ მინიშნებას გვაძლევს, როცა უწმინდურობა ხდება, ეცლება აქაურობას, სული წმინდა მაშინ აქ არჩერდება და როცა ანუ მართალი ადამიანები ამოვდივართ აქ, ყოველთვის ხდება, ანუ ეს არის აქ ჩვენი მასპინძელი. ეხა მეორე საკითხი. ეს მტრედი არის ჩვენ ჩემთვის პირადად და თიასთვისაც ალბათ მიმანიშნებელი იმის, რომ პირდაპირ მინიშნება. ჩემთვისაც ეგრეა. ხო, აი ჩვენ გახსოვს რა ვთქვით, ავიდეთ და თუ დაგხვდება ნიშანი გავაკეთოთ. მაგალითად, რა უნდა გავაკეთოთ? როდესაც ვიწყებდი შიმშილ საპატრიარქოს კარის წინ, დამიკავშირდა თია და მეუბნება ასეთ რამეს: თამარ, საპატრიარქოს წინ არ არის შენი ადგილი, შენ უნდა იშიმშილო სხვაგან. და ჩემ პირადი კითხვა იყო, რომ აი სხვაგან სადაც, სხვაგან თქვათ, ხო? სადაც ჯვარზე, მეუბნება თია. ჯვარზე გულ, ანუ ჭკუაში დამიჯდა, იმიტომ რომ ჩვენთვის ეს ადგილი არის ის ადგილი, სადაც ქრისტე ჯვარს აცოს და ეს ასეც არის, ეს გაირკვევა აუცილებლად ამას, ეს გამოვა სინათლის შუქზე და ვთქვით ესეთი რაღაც, ზუსტად იმ დღეს, როდესაც გავაცხადე მე რომ ვიწყებ შიმშილს საპატრიარქოს კარის წინ, მივდივარ და ვიწყებ შიმშილს საპატრიარქოს კარის წინ, თიასგან მომივიდა ესეთი, რომ მოდი გავაკეთოთ ესე, ავიდეთ ჯვარზე და თუ დაგხვდება იქ ნიშანი, მაშინ ეს გავაკეთოთ ჩვენ ორივე. კი. და კარგი, მეთქი თია, გავაკეთოთ ესე, როგორც კი შენ მოიცლი, ავიდეთ ჯვარზე და როგორც კი დღეს თეა მოიცალა, ავიდით ჯვარზე და დაგხვდა ნიშანი. ეს არის ჩვენი ნიშანი, რომელიც წინა ამოსვლაზე არ დაგხვდა. ამაში დაგვეთანხმება ჩვენი მეგობარიც, რომ აშკარად ვეძებეთ და არ დაგხვდა ეს მტრედი აქ. გითხრეს რომ გველანდება და გვეჩვენება რაღაცეები? გითხრეს რომ რაღაცები გვეჩვენება, მაგრამ საქმე იმაშია, რომ კი არ გვეჩვენება, როდესაც ადამიანი ნიშნებს აღიქვავს, აღიქვავს ნიშნებს. ვიღაცამ დღეს მითხრა, რომ ნიშნები არ არსებობს, არაფერი არ არსებობს, ჩვენ არ ვარსებობთ, საერთოდ არაფერი არ არსებობს, რასაც ვერ ვეთანხმები, იმიტომ რომ მეც ვარსებობ, შენც არსებობ, ვინც ვიყურებ, თიაც არსებობს და აი ცუგაც არსებობს აი აქ. როგორი ამოყვა და აქ? ხო. მტრედიც არსებობს აქ და სამყარო არსებობს, მეგობრებო, და ჩვენ ყველანი ვარსებობთ. ეს არის რეალობა და ჩვენ ამ რეალობაში ვართ ჩამოსული და ამ რეალობაში გვაქვს ჩვენი, გვაკისრია ჩვენი დავალებები. და აი ეს დავალებები არის ის, რომ სავარაუდოდ ჩვენ აქ უნდა დავდგეთ და ვიშიმშილოთ. თია, როდის დავიწყოთ? როცა ვიტყვით. როცა ვიტყვით? კი. კარგი. მე ყოველთვის მზადვარ. მოკლედ, ეხლა ადამიანი იკითხავს ალბათ, რისთვის უნდა ვიშიმშილოთ? კარგი კითხვა იქნება, რისთვის უნდა ვიშიმშილოთ? ალბათ იმისათვის, რომ ამ ქვეყანაში სრულად დასრულდეს, ამ ქვეყანაში თუ სრულად მსოფლიოში არა, ჩვენს ქვეყანაში მაინც უნდა დასრულდეს სატანის მართველობა. და აი ამისათვის ვიშიმშილებთ ჩვენ, როგორც
რაიცი ქრისტეს მოწაფეები და როგორც ადამიანები, რომლებსაც აღარ სურთ სატანის მართლობის ქვეშ ყოფნა. აქედან გამომდინარე, ალბათ დავდგებით და ვიშიმშილებთ აქ. რა ვიცი მე რა მოხდება, მაგრამ რაღაც ნიშნები კი არსებობს თვით იოანეს გამოცხადებაშიც კი. თქვენ რას ფიქრობთ? სატანის მსახურება არის ის, რაც დღეს ხდება ეკლესიებში, დასრულდეს ერთხელ და სამუდამოდ. მე გპირდებით რა, როგორც კი ნიშანი მოგვეცემა, რომ ეხლა არის დრო, როცა უნდა დაიწყოთ შიმშილი, ჩვენ ვაგდებთ ყველაფერს, მოდივართ აქ და ვიწყებთ შიმშილს. ასე რომ ნახოთ და ნახოთ, როდის მოგვეცემა ჩვენ ეს ნიშანი. მე მართალი გითხრათ, რომ მოვდიოდი, ვფიქრობდი რომ ტრედი არ იქნებოდა, მაგრამ ტრედი არის აქ. რახან ტრედი აქ არის, უკვე საუბარი გაიმართა ჩვენსა და უზენაეს შორის, სულიწმინდას შორის. თეთრი მტრედი არის სულიწმინდის სიმბოლო, იცით თქვენ? სხვა მტრედი არა მეგობრებო, ნაცრისფერი მტრედი არ არის სულიწმინდის სიმბოლო. ეს არის სულიწმინდის სიმბოლო ეკლესიასთან თარმით უმეტეს, თეთრი მტრედი. და დარწმუნებული იყავით, რომ ამ სიცივეში ერთი მტრედი არ არის დამთხვევა. ეს არის ნიშანი, მეგობრებო. ეს მტრედი ცხოვრობს აქ. დააკვირდით. დააკვირდით ნასკინტლარს, აი აქ არის მისი ადგილი, სადაც პირველად დაგხვდა და აი აქაც დააკვირდით. აქ ცხოვრობს მტრედი. მტრედი გვაძლევს ნიშანს. მადლობა ნინო, შეგეციათ გეუბნება ნინო. ეს არის ნიშანი, სადაც სულიწმინდა არის ჩვენთან და სულიწმინდა აქ ცხოვრობს, მეგობრებო. და სხვაგან, სადაც სულიწმინდა არ მოიპოვება, იქ ალბათ თეთრი მტრედიც არ იქნება და არ ცხოვრობს. ეხლა ნებისმიერმა შეიძლება ამას მოაბას კუდები, რომ სატანის მიერ არიან მართულები. რა ვიცი, თუ სატანა გვიბიძგებს იმისათვის, რომ სატანის წინააღმდეგ აღვდგეთ თანაც შიმშილით და სულიწმინდის ნიშნებით, შერა სიტყვითია. იცი რა, თამარ, ვის სულში რაც აქვს, ზუსტად იგივეს ფიქრობს სხვაზეც. კი, თუ კი ვინმე შეგვადარებს სატანას, ესე იგი პირველ რიგში თვითონ არიან სატანის მოციქულები. თუ იცით რა, ელემენტარული ადამიანს, ხო, რა დონემდე ბოროტი უნდა იყო, რომ ადამიანი შეადაროს სატანას, ხო? ხო, შეიძლება ადამიანო მადლიანო, შედალოცვილო, ადამიანი ეცადავრო ქრისტეს შეადარო. კი, შეიძლება. არა, რახან ქრისტესნაირი ხარ და თვითონ არ არის ქრისტესნაირი, შეუკვე სატანა ხარ იმისთვის, რა. იმიტომ რომ ყველამ თავისი ქრისტე შექმნა. კი. რა ვიცი, იმდენაირი ქრისტე გავიცანი ამ ბოლო პერიოდში, ხო? იმდენი რაღაცები გავიგე, აი ბოლო ამ 6 თვის განმავლობაში, არ ვიცი, ანუ ანდერსენს გადაუჯოკრეს, რასაც ქვია. საპრების მოფიქრებაში. და დღეს გავიგე, რომ მოკლედ ყოველას იაღოველებმა ქრისტე მიიწებეს, კრიშნაისტებმა ქრისტე მიიწებეს, ყველა თავი ტრანსგენდერებმა ქრისტე, ხო, LGBT-ს წარმომადგენლებმა ქრისტე მიიწებეს, ყველამ ქრისტე მიიწება და ყველა ქრისტიანი ამ ბოლო დროს როგორღაც და აჰა, ქრისტიანებო, მოდით გიწევთ ჩელენჯში, დაგვიდექით ხარში და იშიმშილეთ თქვენს, რომ დავასრულოთ ერთხელ და სამუდამოდ სატანის მსახურება საქართველოში. არ გვინდა ეხა დედამიწა იყოს მისი, მაგრამ საქართველო ნუ იქნება მისი, გესმით? ამ სოფლის მეფეთ ქრისტემ სატანა აღიარაო დღეს, განმიცხადეს და თუ აღიარა ქრისტემ ამ სოფლის მეფეთ სატანა და თვითონ ზეცაში წავიდა მამასთან და თქვა, რომ აქ არ არის ჩემი ადგილიო, აგერ სულიწმინდა გეუბნება სხვა რამეს, რომ აქ არის ჩვენი ადგილიო და აქ არისო, აქ ვართო ჩვენო. აქ არის мама და აქ არის ძე და აქ არის სულიწმინდაცო. რა ვიცი, მე ესე გავიგეს ყველაფერი და ვის როგორ ესმის, ვინც როგორ გაიგებს, იმის მიხედვით მოქმედებს ალბათ. დომნა ჭიპაშვილი ამბობს, მიხარია როგორ ნეტა ვიცოდეო. მადლობა დომნა.
ასე რომ მეგობრებო, ჩვენ აქ როგორი გვისმენს? ხო, აი ნახეთ რა საყვარელია. რა გვიყურებს? ძალიან საყვარელია. სიყვარელი. როგორი გამიხარდა რომ დამხვდა ღმერთო? არა და ხო აქ ცხოვრობს რა. აქ ცხოვრობს ეს მტრედი, სულიწმინდის სიმბოლო. და როდესაც აი ეს მუსულმანები მთელი 10 კაცი იყო რა. თავისი ხალიჩებით ამოსული აქ და რა აპირებდნენ ღამის 12 საათზე იწებდნენ ლოცვას. ეს ტრედი აქ არისო. არისო. გეუბნებით რა მთელი წრე დავარტყით ეკლესიას. წრე ეხლა არა, მაგრამ როგორც შეგვიძლია ისე შემოუარეთ. ასე რომ მეგობრებო, სანამ მუსულმანები მიითვისებდნენ ჩვენ სულიწმინდის ადგილს, დროა ჩვენს გავფხიზლდეთ. ეხა დაგემშვიდობებით მე და ნახოთ, როცა უკვე ნიშანი მოგოცემა და როცა უკვე გაგვისხადდება რომ ჩვენ შიმშილი უნდა დავიწყოთ, ჩვენ დავიწყებთ შიმშილს, ასე რომ გემშვიდობებით ეხლა. გემშვიდობებით ყველას. თიას ალბათ უკვე ისოთ ყველა. გაგაცლიეროთ ყველა ქრისტეში. გაგვაცლიეროს ყველა ქრისტეში, ამინ. ამენით. იესო ქრისტე. აბა კარგად.